დღეს გადავიღებთ ჩვენ აი ამ ბლოკის გატეხვას, ძალიან მაგრა გვაინტერესებს ჟაკანით როგორ შეიძლება რომ დაზიანდეს, რა დონეზე, როგორც წესი ხალხში მუსირებს ასეთი აზრი, რომ შეიძლება კედელს ამოეფაროს და ტყვიას გადაურჩეს. ძალიან მაინტერესებს რეალურია ეს თუ არა. მოდი მაშინ უფრო შორს წავიდეთ და უფრო დეტალურად ავუხსნათ მაყურებელს, რას ვთავაზობთ. რამოდენიმე ნაირი გვაქვს ნაყიდი ბლოკი, 10 სანტიმეტრიანი, 15-იანი, 20-იანი. დიახ. ამასთან ერთად კიდე ცოტა ვიწვალე და ახალ, ანუ თანამედროვე ბლოკებთან ერთად მოვიძიე ძველი კომუნისტური ბლოკი. რო შევადაროთ? ვიზუალზე ბევრად უფრო მდგრადი და მოშნია. ხო? ხო და აი ვნახოთ აბა რეალურად რა იქნება. რეალურად რა იქნება. მოდი ბარემ ისიც უთხრათ მაყურებელს კიდე რა გვაქვს. გვაქვს მედამალენს შეძენილი სხვადასხვა საღებავები. 2 ლიტრიანებში, ნახევარლიტრიანებში. მაინტერესებს როგორი ეფექტი ექნება ჟაკანი რომ მოხვდება, კარტეჩი რომ მოხვდება. გვაქვს საზამთრო, გვაქვს კომბოსტო, რაღაცა აი ვერთობით რა სეზონამდე რაღაცით ხო უნდა გაგართოთ და გაგაკავოთ. ამიტომ ყველანაირად ვცდილობთ.